მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ FIFA-ს, როგორც ვისაც მოწონს და მილაიქოს. თუ გინდათ გავაგრძელოთ FIFA, PUBG-ს უკვე უნდა გავაგრძელო. 3-4 დღეში დავდებ. არა, სამი რაზე. აუ დამიწერეთ რამდენ დღეში გინდათ PUBG კომენტარებში. დამიწერეთ რა. თავიდან ხო იცი რამდენ ლეველიანსაც ვეჯიბრებოდი. აი ეხლა უკვე 50-იანს უნდა შევეჯიბრო. 50 მარტო 47-იანს ვუგებ. რა 50-იანს მოვგებ, აბა რა. ჩვენა მესი არ გვყავს. მესი მესი. ანტონიო. დავიწყეთ თამაში, მიდი. ძალიან ბევრი არა ამან დავიბინო თავი რა. ო, მაგრა გაიჭრა წინ. მეკარე. წავიდა. პასი. მოხსნა, გაიჭრა. მესი უნდა მყავდეს აქ გადავბუგავდი. ჩემ გუნდს ქვია ბარსა. აუ შემიგდეს გოლი თურქმა. საქართველო ყოფილიყო. სხვა FIFA-ს გადმოვიწერ და იქიდან ვეთამაშები თურქებს. არა, აქ თუ არის საქართველო, ეგ მინდა, მეტი არა. ესე იგი, მაგრად თამაშობენ. წავიდა იქ ნუ გოლი მაინც გაიტანა. აგეღო შენ დედა აფეთქებულო. რა იყო გოლი? აღება გენანება. ორი იმინა ჩემი ორები ხო იცი ყურულად ესე. ეგეთი გამოვთქვი. ჩაუწვეთ მაინც. წავიდა გადავუშვათ, გადავდი, გადავდი, კაია. გოგოების ფეხბურთი თუ გინახიათ. რონო პასი წავიდა ცხრიანი. აი მე ნერვები მეშლება, მე ჩვენი ისე ჩემ გუნდი თვითონ აი. მალე მომხსნიან მე მგონი. წავიდა, მოდით. პასი გვერდზე. პასი. შენ არ შეიძლება ეგეთი. აი ლიწი. რანაირად შეგიგდო მან? ბატი მეკარე მყავს, ანუ უღურე. ახტა და ეგრევე გლიჯა. და ეგრევე ხუთიანში. აი მე რა ბოტი მეკარეა. დაბალი ცხრიანი ან მაღალი იყო. არა. რებს აკეთებ? ასაფლიო ჩემპიონატი, აბა არს არ რებს აკეთებენ მანეს უზრდელები. ამას უყურე ძმაო, ბოტები ჰყავს მე მგონი ჩვენ. ფეხებში რასმე. აღარ რაღაცა მომენტებს ამოვჭარ. ო, კუთხეში შევიმწვავე და რა მომატყუა ხედავთ? ესენი გიჟები არ. ოპ. მაგრამ მოგვიგეს. თამაშის დაპაუზება მინდა. გაშვიდეთ. აი აქედან შეგიძლიათ ნერვები გეშლება და არ გინდათ თამაში. ეხლა ნერვები მომიშალა ოთხი გოლი რიგზე არ წარმომიდგენია. ესა. ოპა, რონალდოს ოპა, ეს იმედი ისე მსოფლიო ჩემპიონატზე არ გამოვა. რა, ცუდი არა. მე არ მიყვარს დიდად მსოფლიო ჩემპიონატები საქართველო. არ იმენა ვთამაშობ და ვთამაშობ. თუ წავაგე ახალი ვთამაშობ სანამ არ მოვიგებ. 90-ები გაქვს იმას 88-ები აქვს და რანაირად თუ ვერ უნდა მოვუგოს ეხლა იმათ. ჰალანდი თუ იყო მე გავიჭარები წინ, იმენა ვეღარავინ ვეღარ დამეწევა ჰალანდი ბიჭო. ჩემი საყვარელი არის მესი. ეხლა იმაში შეგახედეთ ორი ქართველი მყავდა. ზურიკო და კვარა. ძმაკაცები მყავდა. სპონსორებო გამოჩდით. თუ გინდათო თქვენი სასმელი გავაპიარო. ჯერ 100 000-ზე ავიდეთ და მერე გავაპიარო. მე მაგარ კონტენტს მიხოდეს რა. გავაპიარო. რას დარბის? არა, არ შევუშვათ, არა? ოპა, აიღო, წავიდა, წავიდა, მოატყუე. მოატყუა ერთ ფეხებში ამომარტყა ამ ბოტ. საიდან გაგიტანე ამათმა კიდე? ეს ვიღაც ჩემი ის არის ფეხები. ჯარიმა, არ არის ეხლა ჯარიმა ის. ოპ, ოპ. არ გამოგიშვი ხო იცი? ჰა, წავიდა. გლიჯა დააგდო თავი აუ, კინავ ჩაიჭარა და არ უნდა ჩაჭერე. აუ, გაჭედა მაგარი. დაიცა აქედან რაღაც გავა. რაღაცებს გასწავლის ძმაო, წითელი ჯარიმა. წითელი ბარათი წავიდა. ჩამოხსნა. იმენა უნდა მეგლიჯა უკან პასი. აი შენი. ოპა მოხსნა. ჩემი შეყვარებული. არა ვეღარ დავფარე. ჩემ იმას შვებია რა უზრდელობებს. კაი, ამას გამოვცეთ. წავიდა. მოატყუა. რანაირად ჩემი მაში როგორ აბა წავიდა, წავიდა. იგი გავასრებდი, მაგრამ მეზარება. უფ, რა ჩაპასდა. ვა, სად გადავიდა? აბა დავინახე ბურთი თუ აუ საით დადია. თუ გინდა მერე საქართველო თვით. თუ იქ არის სად მოვხსენი? ჰა, წავიდა. წაიღე პასი გააკეთე, პასი. პასი, შენი. მაგრა ჭედავს, ვერ ინტერნეტი ჭედავს. ორებს აკეთებდა ჩემ. კეთიდან ამადეს. საეთ კვდები ხო ხედავ საეთ აუ კავე არა გავედი ბიჭო 10 წუთზე მოვრჩები. მაგარი გაჭედა. რებს აკეთებს. აჰა. აქეთ გადაახტა, აქეთ მოდიოდა. მატი არ არის. ე ჩემად ვეჯიბრებით. გლიჯა ცხვირ პირში ხელი, მაგრამ. კი არაფერი არ მithქვია. ღორმა იმენამა. გარი ღორი გაიზრდება სიმართლე რო თქვა. აბა მაწონე ერთი. აი მატაობა უჭირთ უბრალოდ. პასი, პასი გააკეთე. რა პასი გაუკეთო ბიჭო? სულ მორჩება დღესისთვის ვიდეო. აკა. დღეისთვის.